ფოთელი მოკრივე გიორგი ჩარგაზია ევროპის პრიზიორი გახდა. ანაპიდან იგი ბრინჯაოს მედლით დაბრუნდა. Თავარი მწვრთნელის გოჩა რუსიას განცხადობით ფოთელი მოკრივე 46 კილოგრამ წონით კატეგორიაში ჯერ ბელორუს მოკრივეს მაქსიმ ალინიკაუს დაუპირისპირდა, რომელსაც მინიმალური ანგარი. Შემდეგ ირლანდიელი ლიამ კალაჩინით დამაჯერებლად დაამარცხა, ბოლოს კი აზერბაიჯანელ მეტოქესთან რუფად ჰუსეინოვთან დაამარცხა და ბრინჯაოს მედალს დასჯერდა. ანაპაში გამართულ ევროპის პირველობაზე საქართველოს ნაკრებმა გუნდურ ჩათვლაში მესამე საპრიზო ადგილი აიღო. ერთი ოქრო, ერთი ვერცხლი და ორი ბრინჯაო. ასეთია ქართველი მოკრივეების შედეგები. Ჩავატარე სამი სერიოზული ბრძოლა. პირველი ბრძოლა მოვიგე ბელარუსთან, მეორე ირლანდიასთან, მესამე კი აზერთან დამარცხდი და გავხდი ბრინჯაოს მედლის მფლობელი. გუნდურ ჩათვლაში დავიკავეთ მესამე ადგილი, რაც ისტორიას არ ახსოვს მოკრივ ამასაკში და ძალიან კმაყოფილები ვართ. Мат შორის ფოთელმა მოკრივე გიორგი ჩარგაზიამ დაიგავა მესამე ადგილი, პრიზიორი გახდა, სადაც ძლიერ პირველ ბელარუს მოკრივეს, შემდეგ ირლანდიელი მოკრივე დავამარცხეთ. Ну იქ მინიმალური განსხვავება იყო აზერბაიჯანის მოკრივესთან, მაგრამ ამ შედეგით წელს კმაყოფილი ვართ. ევროპის პირველობაზე სულ 26 ქვეყანა მონაწილეობდა. საქართველოს ნაკრები კი 9 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი.